ლენარ ოსხდომაზე დღეს დეპუტატებმა სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ანგარიშს მოუსმინეს, რომელიც უწყების 2017 წლის საქმიანობას ეხება. ანგარიში გენერალურმა აუდიტორმა ირაკლი მერქვაბრიშვილმა წარადგინა. მან ასევე 2018-2022 წლების სტრატეგიულ გეგმაზეც გაამახვილა ყურადღება, რაც გენერალური აუდიტორის თქმით სრულად პასუხობს სამსახურის წინაშე არსებულ გამოწვევებს. სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა გასულ წელს სხვადასხვა სექტორში ჩაატარა 84 აუდიტი, მათ შორის 22 ფინანსური, 24 შესაბამის ოფის, 19 ფინანსური და შესაბამის ოფის, ასევე 9 ეფექტიანობის. სამსახურმა ჩატარებული აუდიტებით მოიცვა 9.5 მილიარდი ლარი, რაც ნაერთი ბიუჯეტის 81% შეადგენს. მინდა აღნიშნოთ, რომ ჩატარებული რეფორმების შედეგად ჩვენ მიმდინარე წელს გავზარდეთ ჩვენი გეგმა თითქმის 26%-ით და იზრდება როგორც ბიუჯეტის დაფარვის კოეფიციენტი, ეს არის 86%-ამდე ადის, და მთლიანობაში 11 მილიარდზე მეტ ლარს დავფარავთ და ბიუჯეტის დაფარვის კოეფიციენტი 5%-ით გაგვეზდება. ასევე აუდიტების რაოდენობაც 106 აუდიტზე ადის.